ზემნაში გამოცხადებულმა მიხეილ სააკაშვილმა რადასთან ბრიფინგი გამართა, მან დაადასტურა, რომ დაკითხვაზე წასვლას არ აპირებს. ამის ნაცვლად მან გამომძიებლები კარვების ქალაქში დაპატიჟა და იქ ხალხის წინაშე დაკითხვისთვის მზადყოფნა გამოთქვა. სააკაშვილმა გუშინდელ მოვლენებს პოროშენკოს მხრიდან ძალის დემონსტრაცია უწოდა. რადასთან შეკრებილებს საქართველოს ყოფილმა პირველმა ლედიმ სანდრა რულოსმაც მიმართა, რომელიც კიევში ცოტა ხნის წინ ჩავიდა. რულოსმა კიეველებს საქართველოს და თავისი ოჯახის სახელით მადლობა გადაუხადა. Кончилась диктатура. ის რაც გუშინ პოროშენკომ გააკეთა, მისი დასასრულის დასაწყისია. ეს სააკაშვილის ბანაკი არ არის, ეს არ არის მიხომაიდანი, ეს არის უკრაინელების ბანაკი უკრაინისთვის. გუშინ პროვოკაცია მოაწყეს, ეს ძალის დემონსტრაცია იყო. თუ ჩემი დაპატიმრება უნდოდათ, ეს ძალიან ადვილია. მე პრაქტიკულად დაცვის გარეშე დავდივარ. კანონიერი გზით პარლამენტში კენჭისყრით უნდა დავასრულოთ ორი გარეკატის დიქტატურა. ჩვენ კანონის დიქტატურა გვექნება. დემოკრატია თავისუფლების დიქტატურაა. მადლობას მოგახსენებთ საქართველოსგან და ჩვენი ოჯახის სახელით იმის გამო, რომ გუშინ ჩემი ქმრის დაკავების დროს ყველანი გმირები იყავით. ამაზე მთელი საქართველო ლაპარაკობს. აღნიშნავენ, რა კარგად იყო ყველაფერი ორგანიზებული. გამარჯვება ჩვენი იქნება, მაგრამ ბრძოლის გარეშე არაფერი გამოვა. მეც მინდა, რომ ეს უსისხლო ბრძოლა იყოს.